ძახშიდათ მიფიქრია ამაზე რომ აი რა ფორმა მომნახო ამათან საურთიერთო რომ ამა ესენი მიხვდე რომ ძალიან ცუცს აკეთებენ ის ქვეყნისთვის აკეთებენ ძალიან ცუცს მე არ იმიტომ არ ვაკეთებ ამ და იმიტომ არ ვეუნები ამათ რომ რაღაც აბათის წარმევა მინდა ანამათის ხელფასი მინდა ანამათი რაღაცა მინდა ღმერთმა შეარგოთ და უფრო მეტი აშოვნინოთ მარა საბოლოო ჯამში ვერ ხვდებიან იმას რომ ხვალ ზეგ მაზეგ თავისივე შვილების მომავალს გუპავენ რა აგუპავენ აი ამ ურთიერთობებით რა ურთიერთობებით დღეს ამათმა ჩამოაყალიბეს მედიიდან ხო რა ტერორის ქვეშაც ადამიანის ტვინებს ამყოფებენ თორე მე მეხალისება ხა ხა დავუშვათ აი ამ ადამიანებთან ვისთანაც ერთად დრომა გატარებულია ნამუშევარი ვარ აქ იყვნენ ჩემთან ერთად მისაუბრია მილაპარაკია ურთიერთობა მქონია მართლა გიჟი ხო არა ვარო ხა რატო უნდა დაუპირისპირდე ხო მარა მინდა რომ რაღაცა გავაგებინო, მინდა რომ რაღაცა უთხრა ისეთი, რასაც მგონია რომ ისინი ვერ ხვდებიან რა. და რანაირი ბრძოლის ფორმა მომნახო, აღარ ვიცი უკვე რა. აი როგორ უნდა შევებ, ან მოთმინება, გავჩუმდეთ. არა, არა. აბა რა გავაკეთოთ? აი არ ვიცი როგორ გავაკეთოთ. არა, ჩვენ იცი რა, მე ესე ვფიქრობ, რომ მე ჩემ თავს ესე ვეუნები და შენც ამას გეტყვი, რომ ჩვენ ბოროტებას კი არ უნდა ვებრძოლოთ. ჩვენ სიკეთე ვაშენოთ. ბოროტი კეთილი არ ებრძვის ბოროტს. ბოროტი ებრძვის კეთილს. კეთილი აკეთებს სიკეთეს. იზმის შენ აშენებ, აკეთებ, შენ აშენ, იმან და გებრძოლოს შენ. მე თუ დაუწყე იმის ბრძოლა ბოროტებას, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ვემსგავსები ამ ბოროტებაში, იმიტომ რომ რაღაც მეთოდები უნდა გამოვიყვანო ზუსტად იგივენაა. და მე თუ პოზიტივს ვაშენებ აქ და სიკეთეს ვაკეთებ, ის გებრძვის და იმან გებრძოლოს, კაცო, და გებრძვის. აი, აი, მოდი